და მართლაც აი უკვე ორი კვირა ძალიან აზარტული, ძალიან საინტერესო და ჩემი ასაკად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მაინც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს ახალგაზრდები, რომლებიც ახლა იწყებენ ცხოვრებას, აქვთ მათ იდეები, პროექტები, ეს ციცოცხლეს მოვიდეს. მაგრამ მარტო ახალგაზრდები, ყველა ასაკისადმი შეუძლია. აბსოლუტურად ყველა შეუძლია. მე მაინც ესე იგი სულ ვთქვი, რომ გიორგი როგორმე ერთხელ წამოწთა, რომ უნდა ეცო ჩემი პროექტი გავიტანო და იქნებ მესამე სეზონზე მაინც გიორგის ასე შევა ბატეჟვანი. ახლა კი უკვე გამარჯვებულების დროა ჩვენს ეთერში. ალბათ თქვენ გახსოვს, რომ ჩვენ ჩარკები ყავდა რამდენიმე ხნის წინ ეთერში, სანამ მეორე სეზონი დაიწყებოდა. ახლა კი პროექტის მონაწილეები არიან ჩვენთან სტუმრად: ალექსანდრე თავხელიძე, ვემპლერის დამფუძნებელი, ასლან ცივაძე, Let's Move Now-ს დამფუძნებელი და თენგიზ თაქთაკიშვილი, ეკონომიკის დოქტორი, ბიზნეს სიმულატორის ავტორი. მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან. მოწვევისათვის. აბა, რა დაიწყო იმან, დაიწყო. მოკლედ, ჩვენ არა, გადმობძანდით, აქეთ ესე უხერხულად იქნებით. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გამოიარეთ, ასე ვთქვათ, უკვე. მეორე ნერვიულობა. ინერვიულეთ, ხო, შორს მიგიყურეთ თქვენ და ღელავდით და რატომ? ალბათ, იმიტომ რომ პროექტი ძალიან ძვირფასი იყო ჩემთვის და ძალიან ესეთი იყო, ფასეული და მნიშვნელოვანი, რომ გამარჯობა მიგვეღო. თქვენთვის როგორი იყო? თქვენც იგივე შეგზავნები? აა, კი, იმიტომ რომ დიდი ხანია ვმუშაობ. ბევრად უფრო დაჯერებული იყო. არ, მე ვნახე სხვაციოს, მაგრამ შინაგან ანუ ძალიან დიდი ხანია ვმუშაობ მაგ პროექტზე, უკვე 2 წელი ალბათ რაც დავიწყე რა და მანამდე მცდელობები მქონდა სხვადასხვა ინვესტორებთან, თუმცა არ გამოდიოდა. და რაღაც ისე უყურებდი, რომ აი ბოლო შანსი რა, ანუ თუ გამოვა, გამოვა, თუ არა და რა ვიცი ხომ. არ დავნებდით ერთის? ხო, არა, არ დავნებდი, იმიტომ რომ აი მანამდე სანამ გავიდოდი, ერთი გასაუბრება მქონდა, რომელიც არ გამოვიდა და აი გაბრაზებულზე, ნუ შევავსე შარქში განაცხადი და ნუ როგორც აღმოჩნდა, მეორე დღეს უკვე დედლაინი გადიოდა, ვეღარ ვასწრებდი არა და ნუ მაგაში გამემართლა, ასე ვთქვათ, რომ წინაზე უარი მით. აი ეს არის ჩვენი მაგალითი მაყურებლისთვის, ის რომ არ უნდა დანებდე და არ უნდა დანებდნენ და არასდროს არ უნდა გაჩერდნენ. თვითონ ამ პროექტის სახელის და სლოგანიც ეგ არის, რომ არ გაჩერდე, არ დანებდნენ. თქვენს გითხარით? არ მე ვახშავნულობდი. არ ნერვიულობ. არა, იმიტომ რომ ბევრჯერ მქონია ეს ინვესტორთან ლაპარაკი და ჩემ და საბედნიეროდ ძალიან კაი ბედი მაქვს ერთ გამოც, რომ ყველგან სადაც ინვესტორთან ფიჩი მქონდა, კარგად სრულდებოდა ყველაფერი და თვითონ ის რაც ვილაპარაკე მე იქ ის იყო სუ იმპროვიზაცია და ამას ვაკეთებ სუ და ეს სუ ამართლებს რა, იმიტომ რომ რაღაცას რო გეგმო, რაღაცას რო იმახსოვრებ, იქ უეჭველი გავიწყდება რაღაცა, რომ გადიხარ და თან აი კითხობისთვისაც არ მომზადე სპეციალურად რა, იმიტომ რომ რო ემზადები იგივე ხდება მანდაც, რომ რაღაც ციფრებს იმახსოვრებ და იქ გადიხარ, უკვე ძალიან ირევი და ნერვიულობ და ეს არ მინდოდა, იმიტომ რომ ერთხელ ეს გავაკეთე და ძალიან სულ დამთავრდა ყველაფერი. არაფერი არ გამოვიდა. ნუ ალბათ თქვენ პირველ სეზონს უყურებდით აუცილებლად. პირველ სეზონსაც ამერიკაშიც როა Shark Tank-ი დიდი პროექტია ძალიან. მაგრამ მაინც გამომზადება არა, იმიტომ რომ მე ვკითხე, ჩვენ ყავდა რამდენიმე კვირის წინ, სანამ დაიწყებოდა ეთერში გავიდოდა თქვენი პროექტი, ყავდა შარტები და მას ვკითხეთ, რომ მათ ვკითხეთ, რომ რამდენად განსხვავებული იყო თქვა პირველი წლის, პირველი სეზონის მონაწილეები და მეორის და თქვენს რო განსხვავება დიდი იყო, იმიტომ რომ უკვე პირველიდან გამოცდილება აღებული შარკები შეცდომებზე თქვა და უფრო მოწესრიგებულად, უფრო დაალაგებულად, უფრო ჩამოყალიბებულები იყვნენ და იყო თუ არა თქვა თქვენთვის პირველი სეზონი რაღაც ორიენტირებით? ბევრი დეტალი იყო და დავით ახმები ჯობდა, რომ მეც აი ეს ნავარჯიშები ტექსტი ყოველთვის ჯობია, რომ იმპროვიზაცია იყოს, იმიტომ რომ იმპროვიზაცია უფრო გულიდან მოდის, უფრო რაღაც ისეთი ხარ, რაც არის, უშუალო ხარ პირდაპირ და ეს დაზეპირებული და დაყენებული ტექსტი ცოტა ის. თან ძალიან ცუა დრო არის რა, ეხლა სულ ეხლა გაცემაში 12 წუთია, ალბათ მე იქ ვიყავ 25 წუთი რა. ჩვენ ვიყავით 52 წუთი გონდა გასა. ძალიან ირბინეთ, წინდა უკარბატივცებო. მაგ დროს ხო, რაღაცნაირად უნდა მოაწონო თავი, ეგაა მთავარი, მან ანუ შენ იდეაში გაფინანსებენ ადამიანს რა და გუნდს.
იდეას, ნუ იდეას რა თქმა უნდა კაი. მოდი ვისაუბროთ რა იდეაზე საუბარი მაყურებლებს. ჩემი პლატფორმა არის ვემპლერი, ეს არის პლატფორმა რომელიც აკავშირებს ყოველდღიურ დავალებების დამდებებს და შემსრულებს ერთმანეთთან. რას არ დაგჭირდეთ? ერთჯერად დახმარება, შეიძლება ტიპო ვემპლერს და მეორე მხრივ გამზაკეთება თუ შეიძლება საერთოდ აი ნებისმიერ სფეროში. და რეგისტრირდები და ამით შემოსავალს. შემილია რომ დავდო რომ მე შემილია გიმღეროთ? კი ბატონო. და ოღონდ თავარი აქ ხაზნო გავხსოთ რომ ეს არის ერთჯერად დასაქმების პლატფორმა. დასაქმების უცული სიტყვა არის ერთჯერადი ტასკინგი. ამას საერთაშორისო ენაზე ხართო დავალების უზახთ ყოველდღიურ დავალებას ხო ანუ მოკლედ ეგ არის თავარი აქ რომ გახვალ რომ აი ამ წუთში უცებ რაღაც პრობლემა შეგექმნა შენ ვერ ასწრებ რაღაც გაკეთებას და ბოლო ვიღაცას ვინ შეიძლება მაგივრად ამას აკეთებს ხო და აი იდეა რა ქონდა მაგალითად შარტენგზე გამოსვლას ვლაპარაკ ვიდეა რა თქმა უნდა კაი უნდა იყოს ისეთი კაი რომ ეგრევე ეს აიტაცონ და ტიპი უნდა იყოს რაღაცნაირი იმიტომ რომ სხვა რაღაცაში არ დაგაფინანსებ რა ეხლა ამ ხელა ფულს რო გიდა 100000 მე დავაფინანს 100000 ცოტა არ არის ეს ხა ხელს აჯრო მოქცევა ამიტომ რაღაცა გამოსვლა უნდა იყოს ხოლმე ეს დაზეპირებული ტექსტები ძალიან გასვეთილია რა თუცა ალბათ ადამიანზია დამოკიდე ვიღაცა ძალიან იქნება და უნდა იყოს ხო ძალიან ანუ ფიჩები განსხვავდება ძალიან ერთმანეთზე ეს უცხოური ფიჩა მეაც ხონია იყოს სლაიდი და უფრო აუდიტორიაში და ის ძალიან ის ერთ სადგურზე ეს ნამდვილად თქვენი დედა მომიკითხეთ საჭირო აუცილებლად დიდი სიყვარული ჩვენზეც გითხარით თქვენს იდეაზე ხო ნუ მოკლედ ჩემ საქმიანობას უკავშირდება უშუალო საქმიანობას რა ანუ უნივერსიტეტში როდესაც პრაქტიკაზე მე ძალიან მომხრევარ პრაქტიკაზე დაფუძნებული სწავლის და სწავლების და ვთვლი რომ ნუ ციგნები როგორც ასე ვთქვა წამყვანი სწავლების პროცესში მომავალში ვეღარ იქნება იმიტომ რომ ეს იძლევა მარტო თეორიული ცოდნის მიღების საშუალებას და მე თვითონაც ფონია მსგავსი გამოცდილება ძალიან მიჭირდა თავის დროზე სამუშაოს მოძებნა და ანუ იქიდან მოყოლებული სულ ფიქრობ როგორ შეიძლება პრაქტიკული კომპონენტი გავაძლიეროთ თვითონ დაუშვათ ერთი მხრივ ვიციან არაჩვეულებრივად თეორიები მაგრამ რო გადიან ნუ სხვა რაღაცეები ხდებათ მერე იქ აი ეს შემთხვევაში შეიძლება ვიღაც სწავლობდეს სხვაგან სხვა ქვეყანაში და ჩამოდის და მერე უჭან თეორიულად იცის და პრაქტიკაში არ გამოწმდა და მე მომეწონა ძალიან უკეთ სიმულაცია იქნება რეალურად ანუ кейსებიც ძალიან კარგია თუმცა кейსის დროს განსხვავება ის არის რომ სხვებმა რაც გააკეთეს იმის ანალიზს აკეთებ რა და ნუ რაღაცა დასკვნას აკეთებ მაგრამ ამ შემთხვევაში ხო მე რაზეც ვსაუბრობ აქ სხვების გააკეთებულს კი არა ანალიზებს შენ თვითონ აკეთებ რაღაცას და მე შენივე გადაწყვეტილების შედეგებს სწავლობ რაც ბევრად უფრო მეტის მომცემია და უფრო მეტად ამახსოვრდება ჩვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება მგონი 4 უნივერსიტეტში ასწავლი 4 უნივერსიტეტში ვასწავლი თვითონ აკადემიურ სფეროში 5 წელია ვარ 4 წელია უკვე პროგრამის ხელმძღვანელი ვარ და ძალიან ბევრი დეტალი ვიცი რეალურად რა ჭირდება სტუდენტებს და ნუ აი ბოლო 2 წელი ამ იდეას ვამუშავებდი ასე ვთქვათ და ან მიხარია რომ გამოვიდა როგორც ჩვენც მიხარია. მე რაღაცა ხო ძალიან მომეწონა, ძალიან საინტერესოა. ასლანის ჩემთვის ყველაზე გაუგებარი ამ სამიდან. მე როგორც ტექნოლოგიის გაუგებარი როცა ყველაზე კაი არის. ხო, ჩემთვის და აბა ეხლა შეეცადეთ რომ ჩემნაირებსაც გააკეთოთ. ბატონო, მაშინ უფრო მარტივ ენაზე, უფრო გასაგებ ენაზე რო აქვს. ეგ იგი ჩვენ გქნით, ახალ სპორტს გქნით, ვირტუალურ თამაშს გქნით, ეს კომპიუტერული თამაშები. რაც ეხა მოდაშია ძალიან ეს რაღაც ბოტასები როა რაღაცა აი ახლა ვიცი რა მომენტია ბოტასი უფრო ლოკალურია ჩვენ ცოტა სხვა კატეგორიაში გავდივართ სხვა მასშტაბში გავდივართ სხვა მასშტაბში უფრო გლობალურია იმიტომ რომ ბევრი კომპიუტერული თამაში არსებობდა Counter Strike-ი თუ X-Men-ი ან რაღაც World of Warcraft-ი ესეთი პოპულარული თამაშები ბევრი თამაშის ნაერთია ამოღებული არის რაღაც კონკრეტული ნაწილები იმ თამაშიდან რაც იყო საინტერესო მე თვითონ ბავშვობიდან მოყვარული ვარ თამაშების და თამაშობდი ძალიან ბევრს და ზუსტად ის მომენტი იყო რომ აი კომპიუტერული თამაში კარგია მაგრამ აქვს ნეგატიური მხარეები რომ ერთი რომ ადამიანები ძალიან დიდი ხანი არიან ეკრანთან სახლში უმოძრაოთ და მეორე რომ ფინანსური მხარე არ გააჩნია ანუ დრო იხარჯება და რეალურად იხარჯება ფუჭად და ზუსტად აი ეს მომენტი გავაერთიანეთ ბავშვობიდან რაც მქონდა რომ აი რო თამაშობ რაღაც ჩემპიონატებს ვიგებ თან და ითამაში თან გაერთო და თან ფული იშო ზუსტად აი მომენტი აი მარტივად რო აღხსნათ არის თან თამაში თან გართობა თან გარეთ სიარული თან ფიზიკური დატვირთვა ფიზიკური დატვირთვა ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა და თან ფული რო იშო მოდი Shark Tank-ზეც რო ვთქვათ რა გამო გამოცდილება მოქცა და რა იყო შენთვის? აა, საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღე. თვითონ ისეთ ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა, რომელიც უკვე წარმატებულები არიან და უკვე გაიარეს, ჩვენ რა გზაც უნდა გავიაროთ რეალურად, გამვლილი აქვს ეს გზა და
საკმაოდ კარგი რჩევებიც მივიღეთ და ხო უკვე დიდი იმედები გვაქვს რომ უკვე თუმცა დაპირი თავისი ვარიანტები შემოგთავაზეს ასე ვთქვათ და ფინანსების და თქვენ ეს გათვლილი ქონდათ და ველოდით პრინციპში მიახლოებით გათვლილი ქონდათ 4 რაღაც ავლოდი მე ხო 4-4 გამოფინანსოს გარდა ხო ესე იგი დაჩი პაულე ქეთი და ყველამდე გაფინანსა ხო და არ ველოდი მაგას რა 40%-ს არ მინდოდა რომ მიმეს აიდეში მაგრამ მე ახლა უცოდ გავიარდ გუნთან ერთად რამდენიც დიდი ველიუ იყო ეს ამათი ღირებულება ამათ ჩვენთან ყოფნა აღარ ვიფიქრია რა იმიტომ აი ხა ეგ მინდოდა მეკითხა გარდა ფინანსისა დიახ აი თქვენი აზრით რა არის კიდევ თქვათ ბონუსი ჩვენთვისაც ფინანსები რეალურად ბოლოა იმიტომ რომ პირველ რიგში ადამიანთა რესურსია აი მათი გამოცდილება მათი კონტაქტებია და ძალიან ბევრი ისეთი ფაქტორია რაც შეიძლება ითქვას რომ ფინანსები ნამდვილად ბოლოა იმიტომ რომ რეალურად ფინანსების მოძიება კი ნუ შეიძლება ითქვას რომ რთულია მაგრამ თუ პროექტი სწორად დაიწერება სწორად გილას იქნება წარდგენა ამ პროექტის და წარმოდგენის სწორად წარადგენს როგორც ახსენეთ ფინანსების მოძიება შესაძლებელია მაგრამ ისეთი ადამიანები როგორც მასკის მაგაზინზე ეს ფინანსები არაფერი არ არის თავარიად რო ძალიან დიდი გამოცდილება მოაქვს ინვესტორს რა იმხელა გამოცდილება მოაქვს რომ როგორც დამწყები ბიზნესმენი ხა ჩვენ შემთხვევაში ბევრად გავიზრდებით ბევრი ისეთ ტექნიკურ დეტალს გავიგებთ რომელიც შეიძლება მანამდე არ ვიცოდით რა და გარდა ამისა ხო ასეთი ადამიანი რო დგას პროდუქტის უკან მე ამ პროდუქტის რეალიზება ამის მიტანა მოხმარებლამდე ბევრად უფრო მარტივია რა ნუ ამას რო თავი დავანებოთ თვითონ ამ გადაცემით იმდენმა გაიგო უკვე აი ამ პროდუქტების შესახებ რომ უკვე პოპულარულია ეს თემა რეალურად და მე ძალიან მარტივია რომ ეს უკვე ანუ გაყიდვაც მარტივი ხდება. გაყიდვა კონფერენციაზე მე ხა ეგრე გვსმენ რა იმიტომ რომ ჩემ გვერდს მომატა 3000 ლაიქი რაღაც სამ დღეში და უკვე წერენ და ვადებულებს უნდა რომ ესმა გავაკეთო უეჭველი რა და ანუ რაღაცა ეს 4 კაცი რომ ყავს რაღაცა რომ მირეკავს უკვე დრაივი აქვს გუნს რაღაც ხვა რომ უკვე რაღაცას ვაკეთებ. ხუთნი ხართ ხო თუ სწორად მაგ? გუნში ხუთნი ვარ პლუს 4-ნი და ნუ უკვე დიდი კოლექტივია და თან რაღაც ძალიან ყოველ ყირაულა შეხოდრებია და ეს კაია სტიმულში რო ხარ და თან მომხარებლისგანს რომ მოდის რაღაცა უკავშირი ეგ არის ტოპ რაღაცა იმიტომ რომ აქედან უკვე ვალდებულება აქ რო უნდა გააკეთო ხო უნდა გააკეთო რა იმიტომ ხალხს უნდა და ეგ არის თავარი Shark Tank-ი რაღაცა ესეთ პრეზენტაციას უკეთებს მომავალ ბიზნესს აი რაც აღნიშნეთ რომ მაგალითად ცნობადობისთვის და იმისთვის რომ ხალხმა დაიჯეროს რაღაცა ერთგვარ ტესტს გადის იდეა მერე ამას ამტკიცებს რაღაცა ბეჭედი ესმება და მერე უკვე რა თქმა უნდა ისეთი ადამიანების ხელშია რომლიდანაც გასული პროდუქტი საკმაოდ საინტერესო უნდა იყოს ნებისმიერ მომენტში. ესეც უნდა იყოს. ანუ განხორციელება უკვე დაიწყო, უკვე პროცესში ხარ? ჩვენ პროცესში ვარ, ჩვენ პროცესში. კი, ასევე ანუ ჩემ შემთხვევაში მაგალითად სცენარი რომელიც უნდა ჩაშენდეს ამ სიმულატორის უკვე დასრულებულია. ხა ბოლო 2 თვე სადღაც ძალიან ინტენსიურად მუშაობდი, ანუ დაწერილია უკვე ყველაზე რთული რაც იყო რეალურად, იქ მთელი кейსია დასაწერი ერთი ყვეთ რის მიხედვითაც განვითარდება მე თამაში თვითონ და ნუ ეხა მიმდინარეობს უკვე ვებგვერდის დამუშავება დამზადება უღმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა დიდი წარმატებებს გისურვებთ მართლა გარდა იმისა რომ თქვენ თვითონ ძალიან საინტერესო და კარგ საქმეს აკეთებთ პლუს მართლა ძალიან დიდი სტიმული ხართ იმ ადამიანებისთვის ვისაც რაღაცა იდეა აქვს და ხდება ხო ხდება რომ აქვს შანსი რომ ეს იდეა გაფორციელდეს. აი ეს შემთხვევაში კიდე აი ბოლო წვეთამდე ბრძოლა იყო. ხო მე აღარ მეგონა სიმართლე გითხრათ რა ანუ უკვე რა დავემშვიდობეთ ფაქტობრივად და შემოვბრუნდი თითქოს. მაგრამ აი Shark Tank-ის მე როიცოდეს ვისაც გასვლა უნდა მან დიწყება ყველაფერი. კი თავი იქნება წავალი. მან უკვე დადექი წარმატებს გზაზე და მე მან რასი და ხო აი ეგ არ არის არ ნიშნავს რა ჩვენ წარმატებას კი ამობ რომ მივახცეთ კარგი. პირიქით ეს არის დასაწყისი. ეს არის დასაწყისი რაღაც პირველი ნაბიჯი ასე. ყველაზე რთული პერიოდი რეალურად ახლა ახლა ხელის ჩამორთმების შემდეგ, იმიტომ რომ მოდის პასუხისგებლობა და მოდის უკვე რეალურად. იქ რომ ახლა 2 საათი აღარ გელაპარაკობს, უკვე ძალიან დიდი ხანია, ხო კითხვები დაგისვა და მან უკვე უკვე რომ მზადდება. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებ, ძალიან მიხარია რომ დღეს ჩვენთან იყავით. წარმატებები, გადაწყვეტილება.